პროტესტის ფონზე გრძელდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატთა მოსმენა. პროცესი ოპოზიციის დიდი ნაწილის ბოიკოტის ფონზე მიმდინარეობს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტში ამჯერად ქეთევან მესხიშვილს და რევაზ ნადარაიას მოусმინეს. სასამართლოს უმაღლეს ინსტანციაში უვადოდ გასამწესებელ კანდიდატებს მწვავე შეკითხვებზეც მოუხდათ პასუხების გაცემა. მათ შორის სასამართლოში არსებულ ეგრეთ წოდებულ კლანზე და წარსულში მიღებულ გადაწყვეტილებებზე. შარლ მიშელის შეთანხმების დარღვევის არგუმენტით ხელისუფლების ოპონენტები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ არჩეული კანდიდატების მოსმენას ფარსად მიიჩნევენ. ოპოზიციის აზრით ქართული ოცნება 19 აპრილის შეთანხმების მესამე პუნქტით გათვალისწინებულ სასამართლო რეფორმას შეგნებულად აჭიანურებს და რეფორმის განხორციელებამდე სასამართლოს საკუთარი სასურველი კადრებით დაკომპლექტების მოსწრებას ცდილობს. ვაცნობიერებ იმ პასუხისმგებლობას, რაც აქვს თავისუფლებას და განვაგრძობ თვითგანვითარებას. რას ნიშნავს მოსამართლის თავისუფლება და ჰქონდა თუ არა დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღების საშუალება 2012 წლამდე? ეს კითხვები ქეთევან მესხიშვილს დღეს არაერთხელ დაუსვეს. მასთან გასაუბრების პროცესი თითქმის 6 საათს გაგრძელდა. მესხიშვილს პროფესიით მუშაობის თითქმის 16 წლიანი გამოცდილება აქვს. აქედან დაახლოებით 11 წელი მოსამართლეა. 2012 წელს ის უვადოდ დაინიშნა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლედ. სწორედ სააპელაციო სასამართლოში ბანკი ქართულ საქმესთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება იყო ერთ-ერთი საკითხი, რის გამოც მას ქართული ოცნების დეპუტატების მხრიდან დასმულ კრიტიკულ შეკითხვებზე მოუწია პასუხების გაცემა. უთოც რო ჩაგერთო იქიდანაც საუბრობდნენ, რომ ბანკი ქართულს მიმართ მიდის მიზანმიმართული შეტევა, ხდება მხოლოდ ამ კომპანიის აქტივებთან მიმართებაში უხეშად манипуლირება სახელმწიფოს მხრიდან და მიიღეს ისეთი კანონი და წესი, რომლითაც მხოლოდ ბანკი ქართულ კოტრდება. ამ ფონზე 2012 წლის 30 იანვარს თქვენ არ დააკმაყოფილეთ ქართულ საჩივარი, კოლეგიურად იყო რა თქმა უნდა მიღებული აპელაციაში, არ აკრძალეთ გასხვისება ქონების, ამას შედეგად მოყვა შემდეგ ეს ქონება რა თქმა უნდა გასხვისდა აუქციონზე და ქართულ განიცადა მრავალმილიონიანი ზიანი. ამ სათქმის ადვოკატის პოზიციონირება მოქმედი მოსამართლის მიმართ და პასუხის მოთხოვნა ეს არ არის კონსტიტუციის შესაბამისი. 11 თვის მოსამართლის და 11 წლის მოსამართლის გამოცდილება ის რომ იგრძნოს პირობითად პოლიტიკური კონოტაცია არის განსხვავებული. მე 11 თვის მოსამართლეს არ მომითხოვიათ თქვენთვის რომ უზენაეს სასამართლოში კანდიდატად მომისმინეთ, მეთქი მე მოვითხოვეთ 11 წლის ბატონო, რა თქმა უნდა. ჩემი გასაუბრება. კი, დიახ. თქვენ მე 5 საათი მისმინეთ? 5 კი არა, ყველა ვინც მოდის აქ, აბსოლუტურად ყველას გასაუბრებას ვეცნობით და უსმენთ. თუ საჭიროა 7-იც. თქვენ ჩასაფრებულის პოზიციიდან ხომ? არა, მე მინდა რომ თქვენ გჯეროდეთ. რამდენად გამართლებულად მიაჩნია არსებული პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით კონკურსში მონაწილეობის მიღება და არსებობს თუ არა სასამართლოში გავლენის ჯგუფები, ეგრეთ წოდებული კლანი. ეს კითხვები ქეთევან მესხიშვილს ოცნების დეპუტატებთან ერთად ოპოზიციის იმ ნაწილმაც დაუსვა, ვინც დღეს იურიდიული კომიტეტის სხდომას დაესწრო. არ ფიქრობთ, რომ აი ამ პროცესით, რაშიც ახლა თქვენც მონაწილეობთ და ერთ-ერთი მთავარი მონაწილე პირი ხართ, არ ფიქრობთ, რომ ეს პროცესი უბრალოდ ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაციას აზიანებს? თუ მე ვფიქრობ, რომ რაღაც არის დამაზიანებელი, ისევე დამაზიანებელი იქნება ჩემი პოზიციონირება დღეს პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით. აი ამ ღირებულებათა კონფლიქტში მე ავირჩიე, რომ დარჩენილიყავი პროცესში. ეთანხმებით თუ არა იმ არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებებს, რომლებიც მოიხსენიებენ, რომ თითქოს არსებობს რაღაცა გავლენების ჯგუფი სასამართლოში. იდეურად დაკავშირებული ჯგუფი არსებობს, მაგრამ ეს დამოუკიდებელი მოსამართლისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. ხომ არ უქმნის უხერხულობას კონკურსში მონაწილეობა და რას ფიქრობს ეგრეთ წოდებული კლანის არსებობაზე? ამ კითხვებზე პასუხების გაცემა რევაზ ნადარაიასაც მოუწია, რომელსაც დღეს ქეთევან მესხიშვილის შემდეგ მოусმინეს. ნადარაია 2017-2020 წლებში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი იყო, საიდანაც პირადი განცხადების საფუძველზე წავიდა. 2019 წლიდან დღემდე საპროკურორო საბჭოს წევრია. მას პროფესიით მუშაობის თითქმის 19 წლიანი გამოცდილება აქვს, საიდანაც თითქმის 12 წელია მოსამართლეა. 2009 წლიდან იყო ჩხოროწყუს, ფოთის, შემდეგ კი თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე. 2018 წლიდან სააპელაციო სასამართლოს უვადო მოსამართლეა. ბევრ საუბრობენ კლანზე. ეგ რა არის კლანი? ჩვენც ამას ვარკვევთ, რა არის კლანი და ვინ არის კლანი. სასამართლო სისტემაში კლანი არ არსებობს. სურაბადეიშვილი აკონტროლებდა სასამართლოს წინა ხელისუფლების დროს? მე არ ვიცი ვინმე აკონტროლებდა თუ არა სასამართლო. მე ამას ვერ დაგიდასტურე. ნატამალი ზეწოლა არ ყოფილა თქვენზე? თუ ზეწოლა იყო და თქვენი სიმტკიცე გამოავლინეთ. ზეწოლა ზოგადად, აი რა შეიძლება ზეწოლა დახმულიყო, ეს იყო საკანონმდებლო სივრცე, რომელიც არ ქმნიდა
მოსამართლის დამოუკიდებლობის ინსტიტუციურ გარანტიებს. ვერ ფაქტი დაგიდაფრო. შემცრე არ ყოფილ ხარ, რომ პროკურატურა ახდენდა ზეწოლას ან დავალებას იძლეოდა, რომ არ ყოფილა ამ ფაქტის შემცრე. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომას დღესაც დაესწრნენ პროფესიული ჯგუფებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, მათ კანდიდატებს შეკითხვები დაუსვეს, თუმცა პროცესი კვლავ უარყოფითად შეაფასეს. მაისურზე გაწერიათ კლანი უნდა წავიდეს. ეს ჩვენთვის არის შეურაცხყოფელი. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ სასამართლო სისტემას მუდმივად შეურაცხყოფას აკეთებთ, თქვენ ხართ არაკომპეტენტური და თქვენ ხართ არაკეთილსინდისიერი, მე აწი თქვენ შეკითხვებს არ უპასუხობთ. თქვენთვის შეურაცხყოფელია სიტყვა კლანი, მაგრამ თქვენთვის არ არის შეურაცხყოფელი მონები და ნოტარიუსები. ბიძინა ივანიშვილმა გიწოდათ მონები და ნოტარიუსები. მან თქვა, რომ 2012 წლამდე თქვენ იყავით მონები და ნოტარიუსები. ბიძინა ივანიშვილის სიტყვები არ არის შეურაცხყოფელი თქვენთვის. ამ ქვეყანაში არსებობს კლანური მმართველობა. ამ ქვეყანაში პარლამენტში წარმოდგნენ უზენაეს სასამართლოს კანდიდატები, რომლებიც ნდობას ვერ იმსახურებენ, რომელთაც არ შეუძლიათ რეალურ პრობლემებზე ისაუბრონ. ოპოზიციის ნაწილი, ვინც მოსამართლეებთან გასაუბრებაში არ მონაწილეობს, პროცესს არალეგიტიმურს და ფორმალურს უწოდებს და მის შეჩერებას ითხოვს. ქართულმა ოცნებამ სასამართლოში ცვლილებებს და რეფორმებს გამოუცხადა ბოიკოტი. შესაბამისად პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, არის არალეგიტიმური და ჩვენ არ მონაწილეობთ, იმიტომ რომ არ შევფუთოთ ეს არალეგიტიმური პროცესი. ეს მოსამართლე ჰაერივით ჭირდებათ მათი ფინანსური და პოლიტიკური ინტერესების დასაკმაყოფილებლად. ჭირდებათ ამ მოსამართლეების ხელით პოლიტიკური ლიდერების დაჭერა, ჭირდებათ ამ მოსამართლეების ხელით თავისი ბიზნესების, ასე ვთქვათ, დაცვა. პროცესი უკვე დასაწყისშივე დენათ არის დისკრედიტირებული, რომ შენ იქ ფაქტობრივად არ ელოდები იმას, რომ რამე ისეთი მოხდება, რომლის შედეგადაც შენ მხარს დაუჭერ კონკრეტულ ამა თუ იმ კანდიდატს. პროცესი მიმდინარეობს მართლაც აბსოლუტურად ყველასთვის თვალსაჩინოდ, ხელის გულზე, ღიად, ტრანსპარენტულად. ეს ნიშნავს იმას, რომ ბოიკოტი ამ შემთხვევაში მე ვერ ვიტყვი, რომ რაიმე ფორმით შეიძლება ლეგიტიმაციას აკლებდეს და ნაკნინებდეს თვითონ პროცესის მნიშვნელობას. მოსამართლეებთან გასაუბრების პროცესი პარლამენტში სამშაბათს დაიწყო. მესხიშვილისა და ნადარაიას გარდა უკვე მოусმინეს ქოჩა აბუსერიძეს, გიორგი გოგიაშვილს, ეკა ზარნაძეს და ლევან თევზაძეს. ხვალისთვის იგეგმება ბიძინა სტურუასთან და ლაშა ქოჩიაშვილთან გასაუბრება. შაბათს კი იურიდიული კომიტეტის ხდომაზე გიორგი შავლიაშვილს მოусმენენ.